მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსაათს. რუსეთში გუშინ 4 მარტს გამართულ საპრეზიდენტო არჩევნებში ვლადიმერ პუტინმა გაიმარჯვა რუსეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემებით. მმართველი პარტიის იძინა რასიას წარმომადგენელმა ვლადიმერ პუტინმა ხმათა დაახლოებით 64% მოიპოვა. მეორე ადგილზეა კომუნისტური პარტიის თავმჯდომარე გენადი ზუგანოვი. მან ხმების 17%-ზე ოდნავ მეტი დააგროვა. მესამე ადგილზე მიხეილ პროხოროვია 7.77%-ით. სერგეი მირონოვმა და ვლადიმერ ჟირინოვსკიმ კი ხმათა 3.84 და 6.23% მოიპოვეს. დამკვირვებლები არჩევნების პროცესში მრავალრიცხოვან დარღვევებზე საუბრობენ. რამდენად განჭვრეტადი იყო არჩევნების შედეგი? გაგრძელდება თუ არა საპროტესტო ტალღა რუსეთში და რა შეიცვლება რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში? ამ შეკითხვებზე პასუხის მიღებას დღეს გოგი ხუციშვილისგან შევეცდებით. 2-409-460-ია ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერი. თქვენ შეგიძლიათ დარეკოთ და დასვათ შეკითხვა ან გამოთქვათ თქვენი მოსაზრება ჩვენ სასაუბრო თემებზე. მოგესალმებით ბატონო გოგი. გამარჯობა. დავიწყოთ შედეგით. რამდენად განჭვრეტადი იყო, რომ დაახლოებით ასეთი შედეგი დადგებოდა, რადგან ცოტა ხნის წინ საუბარი იყო იმაზე, რომ მოსალოდნელი იყო მეორე ტური. შემდეგ უკვე, როდესაც მიჯნა იყო არჩევნების, ექსპერტების დიდი ნაწილი ამბობდა, რომ პირველივე ტურში გადაწყდება არჩევნების ბედი. თქვენი აზრით, რამდენად განჭვრეტადი იყო ის შედეგი, რაც დადგა? განჭვრეტადი ჩემი აზრით იყო. და პირადად მე ეჭვიან მეპარებოდა, რომ ეს შედეგი იქნებოდა, ან ამ შედეგს გამოიყვანდნენ. იმიტომ რომ როდესაც ამხელა ადმინისტრაციული რესურსია ხელში ვლადიმერ პუტინის იქ ძალიან იშვიათად შეიძლება ადამიანს შეეპაროს ეჭვი საბოლოო შედეგებში. იქ უკვე ყველაფერი იყო ისეთნაირად აწყობილი, რომ პუტინს პირველივე ტურში გამარჯვება მიიღო, მაგრამ აქ სხვა კითხვები იბადება. აი ამდენი დარღვევები, რომელიც იყო დაფიქსირებული და ეს დარღვევები დააფიქსირა არა მხოლოდ დამკვირვებლებმა და არა მხოლოდ აი თქვა საზოგადოებრივ ორგანიზაციებმა და ოპოზიციურმა, ეს ყველაზე მეტი დარღვა 3100 დარღვევაზე. ეს აღიარეს ასევე EUTOS და ევროპის საბჭოს დამკვირვებლებმა. აი ეს არის მნიშვნელოვანი. რომ ისინი როგორც წესი რომ ვიცით ახლა ჩვენს უკავს ეს გამოცდილება, ყოველთვის როცა ოდნავ რა საშუალება არის რომ თავი შევიკავონ, ამჯობინებენ თავის შეკავებას, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვეს და გამოთქვეს ძალიან. რუსეთში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების მერე საკმაოდ მკაცრი იყო მათი შეფასებები. კი და ამანაც იმოქმედა. რა თქმა უნდა, ესე იგი სახელმწიფო საათათბიროში არჩევნები ჩატარდა დიდი დარღვევებით, საერთოდ ეჭვი არსებობდა იმის შესახებ, რომ ეს უმრავლესობა, აი ვთქვათ, ხმათა უმრავლესობა აიღო მართლა ეძინა რასიამ, აქაც ესე იგი ჩდება ეჭვი, ესე რამდენად რეალურად, ესე იგი ეს არჩევნების შედეგები, ვთქვათ, შეასწორა, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულმა რესურსებმა და აი იმ ვთქვათ საგანგებო ზომებმა რაც იყო ჩატარებული ადმინისტრაციის მიერ. მაგრამ ნუ ფაქტია, რომ ეს კაცი დაბრუნდა, როგორც ამბობენ, ესე იგი სავარაუდოდ 12 წლით და ეს იმას ნიშნავს, რომ აი დღევანდელ თაობას, პოსტსაბჭოთა სივრცის ესე იგი მოსახლეობას მოკლედ ექნება ეს პერსპექტივა, რომ ააგოს თავისი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან და მის ხელისუფლებასთან და არა ვინმე სხვასთან. ამ შედეგებზე აუცილებლად ვისაუბრებთ ოდნავ მოგვიანებით. თქვენი აზრით, რომ არ ყოფილიყო ის გაყალბების ფაქტები, რაც მოხდა, ის ადმინისტრაციული რესურსი, რაც აქვს რუსეთის ხელისუფლებას დღეს ხელში. როგორი შედეგი დადგებოდა? ანუ ზუგანოვი გაიმარჯვებდა? ამაში მე რა მაინტერესებს, უკეთესი შედეგი დადგებოდა თუ არესი? არც ერთი კანდიდატი არ დააგროვებდა უმრავლესობას, მაგრამ ანუ იქნებოდა მეორე ტური. და რატომ? ვინაიდან მთელი ეს ზაღლისთავი სად არის ჩამარხული, რომ ადმინისტრაცია ესეთი ტიპის პიროვნება როგორც პუტინია და არა მხოლოდ პუტინი, ანალოგები სხვაგანაც გვაქვს, აშენებს ისეთ სისტემას, რომელიც გამორიცხავს ოპოზიციის დამკვიდრებას, როგორც უკვე რაღაც ეხერებული და ძლიერი ძალის, როგორც ძლიერი ოპონენტის. თავიდანვე ხელი ეშლება ძლიერი ოპოზიციური პარტიების ჩამოყალიბებას და მერე ესე იგი დგება უკვე ხდება სპეკულაცია იმით, რომ აბა ვინ, ესე იგი ერთადერთი ძალა და მას უნდა ვენდოთ, იმიტომ რომ სხვა არავინ არ ჩანს, თუ ესე იგი ბიჭები არიან, აბა სად იყვნენ აქამდე, ახლა სად არიან, რატო არიან
ასეთი სუსტები და სუსტები არიან იმიტომ რომ არ მიეცა წლების განმავლობაში საშუალება განვითარების. ასე ხდება ძალიან ბევრ პოზიტიურ ქვეყანაში, ასე ხდება ჩვენთანაც საქართველოში და ამიტომ შეიძლება ითქვას რომ ადმინისტრაციული სისტემა არის ისეთნაირად ჩამოყალიბებული რომ არ დაუშვას ოპოზიციის ჩამოყალიბება. ანუ მორგებულია ხელისუფლების მიღებაზე. რა თქმა უნდა და კიდევ უარესი ხდება აკეკა. ხდება ის რომ პუტინი აშენებს ისეთ სისტემას რომელიც რეფორმირებას არ ექვემდებარება. და ამიტომ ამაშია ესე იგი აი შიში აი რუსეთის განათლებული ნაწილის აი მთელი ინტელექტუალური ელიტის შიში იმაშია რომ აი რომ შეიძლებაოდეს დემოკრატიზაცია რომ შეიძლებაოდეს ამის ასე განვითარება რეფორმირება აი მაშინ იქნებოდა სხვანაირად საქმე მაგრამ არ გამოდის ხდება ესე მორგება ერთ პიროვნებაზე ხდება მორგება ისეთნაირად ესე ამ სისტემის რომ ამ სისტემის შეიძლება მხოლოდ დანგრევა და ნებისმიერ რეფორმის მცდელობა გამოიწვევს ამ სისტემის ნგრევას. სხვა შორის ასეთივე ტიპის სისტემა ჩამოყალიბდა საქართველოში, რომ ან უნდა გაგრძელდეს ესე იგი განუსაზღვრელად აი შეუცვლელად მომავალში, ან და თუ ესე იგი ოდნავ ეცდები რომ ესე იგი ცვლილება შეიტანო, იქვე დაინგრევა. ანუ პროგრესული, რადგან საქართველოზე თქვით ძალიან საინტერესო, პროგრესული ცვლილება თქვენი აზრით საქართველოში არ არის, რომელიც შეიძლება სხვა ტიპის ხელისუფლებამ გააგრძელოს და ისარგებლოს მისი შედეგები. მაგალითად, როგორც არის პოლიციის რეფორმა. ნებისმიერ პოლიციის რეფორმა მოდით ესე განვიჩნოთ. მოდერნიზაციის სფეროში რაც თქვათ ხდება და რაც ხდება თქვათ დემოკრატიზაციის სფეროში. ძლიერი და კარგად მომუშავე პოლიცია და ძალოვანი სტრუქტურები შეიძლება არსებობდეს ავტორიტარულ ქვეყანაში ისევე როგორც დემოკრატიულში და მაინც ესე იგი თავის ფუნქციას კარგად შეასრულებენ. მაგრამ პოლიტიზირება მათი არ ხდება დემოკრატიულ ქვეყანაში, არსებობს საზოგადოებრივი კონტროლი მათზე, მაგრამ ფუნქციონირება ესე იგი შეიძლება იყოს ესე იგი აქაც და იქაც ესე იგი ეფექტური. მაგრამ საქმე რა არის, რომ მოდერნიზაცია არ კმარა დემოკრატიზაციისთვის. ეს არის სხვა სფერო. დემოკრატიზაცია გულისხმობს იმას, რომ პოლიტიზირება პოლიციის არ უნდა მოხდეს და მეორე სფერო უნდა აშენდეს დემოკრატიული ინსტიტუტები და რეალურად უნდა მოხდეს ხელისუფლების შტოთა განაწილება. აი ეს მოსკოვში არ ხდება, ანუ ერთი ვერტიკალიდან, ერთი წერტილიდან მთელი ქვეყანა იმართება, იგივე ხდება საქართველოში, იგივე ხდება მაგალითად შუა აზიის ქვეყნებში და კიდევ ზოგან სხვაგან. აი ყველგან არა, პოსტსაბჭოში და სივრცეში. პუტინმა არაერთი განცხადება გააკეთა გუშინ, მათ შორის მან თქვა, რომ რუსმა ხალხმა ქვეყანა განადგურებას გადაარჩინა. მისივე თქმით, არჩევნებმა დაადასტურა, რომ რუსეთის განადგურების მცდელობა ვერ მიაღწევს წარმატებას. თუმცა მეორე მხრივ ოპოზიციის წარმომადგენლები არ აღიარებენ იმ შედეგებს, რაც დაიდო არჩევნების შემდეგ და მოსახლეობას მოუწოდებენ, რომ გამართონ კრემლთან აქცია. საინტერესოა თქვენი მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რა გაგრძელება ექნება საპროტესტო ტალღას, ანუ შეჩერდება, აქ დამთავრდა ეს პროტესტი, გაგრძელდება სუსტად და შემდეგ ასევე გაჩერდება, თუ აგორდება? ამ სამი განვითარებიდან რომელია უფრო რეალისტური? აგორდება აუცილებლად, მაგრამ არჩევნების შედეგებს ეს ვერ შეცვლის. მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. მიუხედავად იმისა, პუტინმა გაიმარჯვა და ალბათ ესე უხელმძღვანელებს რუსეთის ფედერაციას, ესე იგი აი იმ წლების განმავლობაში ესე იგი რაც უკვე არჩეულია და შემდეგ სავარაუდოდ იქნება ის ხელახლა არჩეული, თუმცა არავინ არის ისჯერ, დანამდვილებით მაინც მას საქმე ექნება შეცვლილ რუსეთთან. ხალხმა ხმა ამოიღო. ხალხი შეიცვალა, ხალხი უკვე საზოგადოება უკვე გააქტიურდა. მოხდა ის, რაც მოხდა სხვაგან, მაგალითად არაბეთის ქვეყნებში, მოხდა ეს რაღაცა გლობალური პროცესი მიდის, გამოღვიძების, გააქტიურების. ჩვენ ალბათ ყველაზე ბოლოს შეგვეხება ალბათ ეს, მაგრამ ჩვენც როდისმე შეგვეხება ეს. თუმცა მიიჩნევა, რომ ჩვენთან ეს უკვე იყო. ჩვენთან ესე იგი იყო, კი, მაგრამ ის უფრო მეტად იყო ესე იგი მედია ეფექტი, ვიდრე რეალურად ესე იგი ხალხის მეც ესე მეგონა, იცით იმ დღეებში, რომ აი ხალხის მართლა რაღაცა მოხდა კვანტური, აი ეს რაღაცა ნახტომი და უცბად გავნათლდით, გავცივილიზებდებით და რაღაცა ესე მოხდება ისეთნაირად, რომ ჩვენ უკვე ესე იგი რაღაცა ევროპულად ვიქცევით, ევროპულად ვაზროვნებთ. არ ყოფილა ასე საქმე. ჩვენ კიდევ დიდი გზა გვაქვს გასავლელი, თორე ეხლა ხალხი ესე იგი ასეთი უკაცრავად დაჩმოყრილი არ იქნებოდა. თუმცა ბატონო გოგი, რაც შეეხება არაბულ გაზაფხულს, ხო შორის მაკკეინმა გააფრთხილა პუტინი რამდენიმე თვის წინ, რომ რუსეთს უახლოვდება არაბული გაზაფხული. თუმცა მეორე მხრივ, რაც შეეხება არაბული გაზაფხულის შედეგებს, იმ ქვეყნებში, სადაც მოხდა ასეთი რევოლუციური ცვლილებები, პროცესი დასრულებული არ არის, იქ გრძელდება არეგულარულად. არც ჩანს ის წერტილი, როცა შეიძლება არც განვითარდეს კონსტრუქციულად და რამდენად დადებითია თუ რუსეთში მოხდება იგივე არაბული გაზაფხული. თუნდაც ჩვენი პრაგმატული, საქართველოს პრაგმატული ინტერესებიდან გამომდინარე. არ არის არანაირი გარანტია, რომ უკეთესობისკენ წარიმართება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში
საზოგადოების გამოღვიძება, თავისი უფლებებისთვის ბრძოლა, თავისი პოზიციის ღია დაფიქსირება, მოთხოვნა პოლიტიკური ცვლილებების, ეს უკვე დადებითია. თუმცა მეორე მხრივ რა რჩება ქვეყანას, სადაც არჩევნების გზით ცვლილება ვერ ხორციელდება, სადაც როგორც თქვენ თქვით, ოპოზიცია ვერ წარმოიქმნება, ამ შემთხვევაში ვსაუბრობ რუსეთზე. ნელ-ნელა უნდა წარმოიქმნას, ალბათ ეს იქნება გაწელილი, ანუ ის, რაც ესე იგი აი ვინც აშენებს ავტორიტარულ სისტემას და ვინც ისეთ სისტემას აშენებს, რომლის რეფორმირება შეუძლებელია, ის ფაქტიურად თავაზობს ასეთ არჩევანს თავის ხალხს. თქვენ ერთადერთი ხდებათ, რომ ესე იგი აჯანყდეთ და გადამაგდოთ. მაშინ როდესაც ესე იგი აი მოითხოვს რა თქმა უნდა ქვეყნის განვითარება იმას რომ ყველაფერი კონსტიტუციის წესრიგის ფარგლებში და არჩევნების გზით ხდებოდეს. ამიტომ აქ უკვე გამოდის ის რომ აი ეს აი ერთადერთი არჩევანი რაც რჩება ხალხმა უნდა ალტერნატიული არჩევანი თვითონ ააშენოს. ანუ ყველაფერი ამის მიუხედავად უნდა ოპოზიცია გაძლიერდეს, უნდა ალტერნატიული აზრი უნდა დამკვიდრდეს, უნდა ხალხმა მოითხოვოს და მიაღწიოს ესე იგი გამოხატვის თავისუფლებას და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს საზოგადოების ზეწოლის შედეგად. რადგან შევეხეთ არაბულ გაზაფხულს, თქვენი აზრით დღევანდელი გადასახედიდან გაამართლა თუ არა არაბულმა გაზაფხულმა? იცით რა, ადრეა ამაზე მსჯელობა. აი მაგალითად ეგვიპტეში ეგონათ რომ გაამართლა, მერე წავიდა ძალიან ნეგატიური პროცესები და ეხლაც მაგალითად ძალიან ისე საშიში პროცესები მიმდინარეობს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს იყო ისტორიული გარდუვალი ისტორიულად. და ის რაც გარდუვალია ისტორიულად, ალბათ ის უნდა რაღაცნაირად მიიღო როგორც ფაქტი და უნდა მერე უკვე უნდა მოხდეს რაღაცა მანევრირება, ესე იგი ამის შიგნით, იმიტომ ამის რაღაც რადიკალურად თქვა ესე იგი შეცვლა არ შეიძლება. ეს უკვე მომხდარი ფაქტია. ასევე მომხდარი ფაქტია არის ის, რომ პუტინს მოუხდება შეცვლილ რუსეთთან, რუსეთის საზოგადოებასთან საქმის დაჭერა. რამ შეცვალა რუსეთში საზოგადოება ის სინამდვილე რაც არის? ანუ რამ გამოიწვია? იმან ხომ არა რომ გაჩნდა საკმაოდ ძლიერი საშუალო ფენა თუ რაიმე სხვა შე. ამასაც ქონდა, აბსოლუტურად სწორად ბრძანებთ, ამას ქონდა მნიშვნელობა, იმიტომ ეხლა, როდესაც ლაპარაკობენ ელიტას რო ახსენებენ, ადრე იყო მხოლოდ აი ეს ვერხუშკა, რასაც ეძახდნენ ესე პოლიტიკური ელიტა, ვინც კი, ესე ოლიგარქები და პოლიტიკოსები და ესე და მათთან დაკავშირებული ეს იგულისხმებოდა. ეხლა უკვე დააკვირდით, რომ რუსეთში ელიტა, როდესაც აი დასავლური ჟურნალისტი, ან ანალიტიკოსი, ან ბიზნესმენი, დიპლომატი, როდესაც რუსეთში სიტუაციას ესე ეხებიან, ლაპარაკობენ როგორც ელიტაზე, საშუალო კლასზე. ეს უკვე შეცვლილი ვითარება. ანუ ეს საშუალო კლასი უკვე იძენს გარკვეულ ძალას და გავლენას. ამიტომ ამას მომავალში რა თქმა უნდა ესე იგი ექნება სულ უფრო მეტი მნიშვნელობა. ის თავისთავად რომ საშუალო კლასი ეს რომ დავახასიათოთ როგორც ფენა არის საკმაოდ განათლებული, როგორც წესი ესენი არიან დასავლეთში ან თუნდაც რუსეთში, მაგრამ კარგი განათლება აქვთ მიღებული. ანუ შესაბამისად აქვს საკმაოდ მაღალი ინტელექტი. თუნდაც აქედან გამომდინარე, რამდენად მოსალოდნელია გარდაქმნა რევოლუციური პროცესებით რუსეთში. ანუ თუ ბუნებას დავახასიათებთ იმ საზოგადოების, რომელიც ითხოვს დღეს ამ ცვლილებებს. რა თქმა უნდა, იცით, საზოგადოება, ყველა საზოგადოება ინერციულად არის განწყობილი ნებისმიერი აჯანყების მიმართ. არ უნდა ხალხს აჯანყებად და როგორც არ უნდა იყოს, გინდა ფართოფენები ავიღოთ, გინდა ელიტარული ფენები ავიღოთ, არ აქვს მაგას მნიშვნელობა. ყველანაირად ცდილობენ, რომ ალტერნატიული გზა გამონახონ და ესე იგი ეს არ მოხდეს. მაგრამ, როდესაც ხდება აი საზოგადოება ჩაყენებული ისეთ ვიწრო ჩარჩოებში, რომ მას ესე იგი აი უზღუდავენ, ესე იგი აი ჟანგბადს ყველანაირად და თავისუფლებას, მაშინ ხდება უკვე ესე იგი უკვე გადავსება, ესე იგი აი ამ ისე ტალღის და ხდება უკვე ხალხის მხრიდან უკვე ასეთი ვთქვათ, ესე იგი დესტრუქციული კიდევაც უკვე რეაქციები იმაზე, თუ ესე იგი რაც ხდება ქვეყანაში. მაგრამ თუ ეხლა პუტინი ისეთნაირად წაიყვანს, თქვათ, ესე აი რუსეთის მმართველობის პროცესს, რომ მას მაგალითად, ნუ ეხლა არ ჩაერევა და არ ზედმეტად არ შეზღუდავს მედიას. კიდევაც რაღაცა თავისუფლებას მისცემს. თუ ვთქვათ, ესე რაღაც ბიზნესის, ვთქვათ, უფრო მეტი თავისუფლება იქნება რუსეთში. აი ასეთ შემთხვევაში, ნუ ცოტა შვება ექნება, ვთქვათ, რეჟიმს. მაგრამ მე მაგალითად ეჭვი მეპარება. იმიტომ რომ ამ ტიპის ლიდერისგან მე ეჭვი მეპარება, რომ ესე იგი ეს ასე წარიმართოს, ვინაიდან მას ეს, ვთქვათ, ესე
ესე იგი მას ნოსტალგია აქვს პიონერიაზე, კონკავშირზე, თქვა რაღაცა ესეთ რაღაცებზე, ესე იგი და ადამიანს როდესაც ესე იგი აქვს წარსულისკენ ასეთი ნოსტალგია, მას მომავალში თქვა ესე იგი კაპიტალისტური მომავალი მაინც და მაინც არ ეხატება გულზე ხო. ერთია ქვეყნის შიგნით ცვლილებები, მეორეა რუსეთთან როგორც ქვეყანასთან ურთიერთობაში რა ცვლილებები შეიძლება მოყვეს ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დასავლეთთან. Guardian-ის ჟურნალისტის ლუკ ჰარდინგის შეფასება გამოქვეყნდა დღეს, რომელიც ამბობს, რომ დასავლეთისთვის პუტინის დაბრუნება იმას ნიშნავს, რომ მოსკოვი დასავლეთისთვის კვლავ რთული და პარანოიდული პარტნიორი იქნება. საერთაშორისო ასპარეზზე პუტინის კვლავ გამოჩენით დიმიტრი მედვედევისა და ბარაკ ობამას გადატვირთვის პოლიტიკა ისტორიის სანაგვეზე აღმოჩნდება. რამდენად ეთანხმებით ესეთ დრამატულ შედეგს? ნაწილობრივ ეთანხმები, ნაწილობრივ არა. ვინაიდან ახლა ამერიკას აუცილებლად ჭირდება ამ გადატვირთვის პოლიტიკის გაგრძელება. აუცილებელია ვინაიდან რუსეთთან თქვათ ესე ეს ანტაგონიზმი და დაპირისპირება უარესია ვიდრე რაღაცა გარკვეულ თქვათ მართვად ჩარჩოებში რუსეთის თქვათ ჩასმა. ეს უფრო პრიორიტეტული ამოცანაა. და ამიტომ გადატვირთვის პოლიტიკა ზუსტად იმას გულისხმობს, რომ რუსეთთან რაღაც ისეთი ფორმები და ისეთი საერთო ინტერესები და ისეთი ურთიერთობის ფორმები გამოიძებნოს, როდესაც თქვათ ნაკლები თქვათ იქნება ეს პარანოიდულობა და ეს განუჭრეტელობა, რომელიც ახასიათებს რუსეთს როგორც პარტნიორს. ამის მინიმიზაცია. ეს არის გადატვირთვის პოლიტიკის მიზანი. თუმცა ალბათ ეს იმაზეც არის დამოკიდებული, ვინ გახდება ამერიკის პრეზიდენტი. რა თქმა უნდა. არჩევნები მალე არის. რა თქმა უნდა, შეიძლება მოვიდეს. ამ თემაზე ალბათ მინდა უფრო მეტი ვისაუბროთ, მანამდე კი მოусმინოთ მაყურებელს, რომელიც გველოდება კარგა ხანია. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობათ, ეთერში ხართ. პრობლემა აზართან დაკავშირებით. რამდენად არის რუსეთთან ერთი მხრივ გასაგებია უკვე რუსეთში ვინ იქნება ხელისუფლებაში, მეორე მხრივ გაურკვეველია შემოდგომაზე ვინ გაიმარჯვებს, რომელი პოლიტიკური ძალა და რომელი პიროვნება უფრო ალბათ პოლიტიკური ძალის ორიენტაციაზეა დამოკიდებული, გაგრძელდება თუ არა გადატვირთვის პოლიტიკა. რას შეცვლის ერთი მხრივ ობამას დარჩენა ხელისუფლებაში, პუტინის რუსეთთან ურთიერთობაში და მეორე მხრივ რა შეცვლის თუ რესპუბლიკელები დაიბრუნებენ ამერიკაში ხელისუფლებას ასევე პუტინის რუსეთთან ურთიერთობაში. თუ ობამა დარჩა ხელისუფლებაში, ძალიან დიდი ბოდიში ერთი პატარა პასაჟს გავიხსენებ. ობამას მიერ წარგზავნილმა ელჩმა მაკფოლმა ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ეს ხელისუფლება მზად არის მიიღოს პუტინი როგორც რუსეთის პრეზიდენტი და იურთიერთოს მასთან. ანუ ობამას ეს განაცხადი აქვს გაკეთებული. ანუ სხვა გამოსავალი არც ეკნებოდა, ესე უნდა ეთქვა. იმიტომ რომ რეალურად მოუხდება საქმის დაჭერა და ამიტომ ესე იგი როგორც მოხდარ ფაქტს, ესე იგი ასე აფიქსირებენ ამას. ამაში მე არაფერს არ ვხედავ, მაგრამ ყველა შემთხვევაში და ყველას ესმის ამერიკაში ის, რომ როდესაც აი უკვე გადაწყვეტილია რომ რუსეთს უხელმძღვანელებს პუტინი, პუტინთან და პუტინის რუსეთთან არის საჭირო ისეთი პოლიტიკა აგება და განვითარება, რომელიც ამერიკის პოლიტიკას და ამერიკის პოზიციებს გაამყარებს და გააძლიერებს. ეს აუცილებელია. თუ შესუსტა ეს პოლიტიკა, მაშინ ეს ამერიკა ძალიან ესე იგი სავალალო შედეგებს მიიღებს ამის შედეგად ყველგან. ნახეთ როგორ იქცევა რუსეთი სირიის საკითხში. სადაც ესე იგი ჩვენ ხო გვეგონა რომ ფრონტზე თამაშობს და ცდილობს რომ ირანთან ყველგან კარგი ურთიერთობა გქონდეს აზიისკენ, ევროპისკენ, ამერიკისკენ ყველაფერი და რაღაცა აბალანსებს და თავის ინტერესისთვის ამას იყენებს. უფრო მეტი ყოფილა აქ. ანუ არაბეთის მთელი სამყარო, მთელი დასავლეთი არის გაერთიანებული იმით რომ გააჩერონ ის რაც ხდება სირიაში და ამან რაღაცა ესე იგი დაიჭირა აბსოლუტურად დესტრუქტიული პოზიცია. ასეთი რამეებიც ხდება. მაგრამ როგორ უნდა დაარეგულიროს ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ თუ რუსეთი მოისურვებს თუნდაც ირანთან მიმართება ასევე დესტრუქციული პოზიციის დაჭერას. კაი, რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა სავაჭრო, თქვათ, რაღაცა ესე იგი აი თქვათ ფაქტორი. ის რომ რუსეთმა შეიძლება ესეთი პოზიციაც დაიკავოს, ისეთი პოზიციაც დაიკავოს. მაგრამ ყველა შემთხვევაში ესე იგი მე ვიტყოდი, რომ აქ არის დამოკიდებული იმაზე, რომ აი როდესაც რუსეთი დაინახავს, რომ ამერიკა თქვათ მიყვება აი რუსეთის სტრატეგიულ ინტერესებს და თქვათ რაღაც დათმობებზე მოდის, მაშინ შეპირდება, რომ ესე ისიც რაღაცა დათმობებზე წავა ირანის საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ არის გამოსავალი. ეს არის გამოსავალი, იმიტომ ეს არის ის გზა, რომელიც აი ჩიხისკენ მიდის. აქ არის საჭირო ძალიან
არის საერთაშორისო რაღაც ერთობლიობა ესე ფაქტორებისა და ერთიანი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ის რაც ხდება ირანში უნდა იყოს გამჭვირვალე, რომ უნდა იყოს საშუალება ყოველთვის საერთაშორისო თანამეგობრობამ გააკონტროლოს თუ რა ხდება იქ და ყოველგვარი შესაძლებლობა გამორიცხული იყოს იმისა, რომ ირანის ესე ბირთვული პროგრამა წარიმართოს იარაღის შექმნის ბირთვული იარაღის შექმნის მიმართულებით. ზარია ბატონო გოგი ჩვენს ეთერში მოусმინოთ მაყურებელს გისმენთ ეთერში ხართ. ალო გამარჯობა. გამარჯობათ. ძალიან მარტივად რომ მახსნათ ეს ყველაფერი. რუსეთში დემოკრატიის დამყარება ნიშნავს რუსეთის დაშლას, რაც არ უნდა გაზვიადებულად მოგეჩვენოთ, იმიტომ რომ ეს უკვე ნახა რუსეთს ელცინის დროს. დღეს რუსეთი არის იმპერია და ცდილობს შეინარჩუნოს ეს იმპერიული პოლიტიკა და აქედან გამომდინარე მისთვის ყოველგვარი დემოკრატიული გარდაქმნები პუტინისთვის. და არ აბსოლუტურად რუსეთის უმრავლესობისთვის თუ მოსკოვისა და პეტერბურგის ინტელექტუალური ელიტას ჩავთვლით, რომელიც სხვათა შორის მაინც რუსული წარმომავლობით არ განისაზღვრება, ის აკეთებს იმასაც უნდა გააკეთოს. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, ჩვენთვის რა არის უკეთესი რუსეთთან მიმართებაში. ჩვენთვის რუსეთთან მიმართებაში არ არის უკეთესი იქ ეგრეთ წოდებული დემოკრატიული რეფორმების დაწყება, რადგან ეს ნიშნავს რუსეთის დესტაბილიზაციას და სამიზნედ ანუ ყურადღების გადასატანად ყველაზე საუკეთესო მიზანი არის საქართველო. ფინეთს ხო არ დაუწყებს რუსეთი ომს, რომ ყურადღება გადაეტანოს თავის მოქალაქეების ან იქ რა ქვია ბელორუსიას ან უკრაინას. საქართველოსკენ გამოიხედავს და აქედან უნდა გამოვიდეთ ჩვენ, რა გვინდა ჩვენ როგორ დესტაბილიზებული რუსეთი ჩრდილოეთ კავკასიაში ეს არის კატასტროფა შეერთებული შტატების და დასავლეთისთვის. ის თვითონ დასავლეთი არ დაუშვებს რუსეთის დაშლას, მაგრამ ყოველთვის არის დაინტერესებული, რაც შეიძლება სუსტი იყოს რუსეთი და სუსტი რუსეთი არის ძალიან ცუდი საქართველოსთვის და ბოლოს ბატონმა თქვენმა სტუმარმა რატომღაც ქართული ხალხი ბატონმა გოგიმ კი ქართული ხალხი დაჩმორებულად მოიხსენია 2008 წლის მოვლენების შემდეგ თუ ეს მოხდა საქართველოში და თუ საქართველოში არის დღეს კიდევ სააკაშვილის რეჟიმი ეს არის სწორედ ბატონი გოგის და მისნაირი ლიბერალების დამსახურება, რადგან სწორედ მათაც ეს ხელები დიდი მადლობა. ბატონ გოგის ექნება საშუალება გაგცეთ პასუხი. მე ჩემი პოზიცია 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით ბევრჯერ მაქვს დაფიქსირებული და ესე იგი შეიძლება ამის გაცნობა, ესე იგი მაქვს ყველაფერი, ესე იგი ჩემი პოზიცია დაფიქსირებული, ეს არ არის ლიბერალური პოზიცია, მაგრამ არ არის ესე იგი აი სამხედრო ავანტიურების მომხრე პოზიცია. რაც შეეხება რუსეთთან დაკავშირებით მასივ გამთქვა თავის მოსაზრებები რომ დემოკრატიზაცია რუსეთში ანუ დემოკრატიული პროცესები რუსეთში საქართველოსთვის შეიძლება პირიქით იყოს ცუდი. კი, ესე იგი, რუსეთის დაშლა ეს მარტო რუსთავიორის და იმედის ეთერში არის აქტუალური თემა. ყველას გვესმის რომ ესე იგი რუსეთის დაშლა არ მოხდება, რუსეთის შესუსტება, გაძლიერება არ ესე იგი არ გამოიწვევს რუსეთის დაშლას არც ერთ შემთხვევაში და არც მსოფლიო ამას დაუშვებს. აბსოლუტურად ცხადია. მაგრამ საქართველოსთან მიმართებაში რუსეთის პოზიცია შეიძლება გამკაცრდეს ან შეიძლება ვთქვა დესტრუქციულად იქცეს იმ შემთხვევაში, თუ აქედან ბიძგი და აქედან საბაბი ამისთვის მიიღო. ძალიან საინტერესო მოსაზრება გამოთქვა. ჩვენ არ უნდა მივცეთ არა. ბატონო გოგი, უბრალოდ შეგერთობი დიდი ბოდიშამ გაწყვეტნებთ ამასთან დაკავშირებით ლინკოლ მიჩელის ბოლო ინტერვიუ გამახსენდა რომელიც ბოლო ნაწილში საუბარი ამაზე, ანუ რამდენ შეიძლება ირანთან ომმა საქართველოს შეუქმნას პრობლემები. ის ამბობს, რომ ირანთან ომის გამო საქართველოში ტანკები არ გამოჩნდებიან, თუმცა ისე არ არის გამორიცხული. სულ სხვა მიზეზის გამო საქართველოში მართლაც გამოჩნდნენ ტანკები და ეს დაუკავშირა რუსეთს. რამდენად არის კავშირში, ანუ რუსეთში მიმდინარე პროცესები იმ ეჭვთან, რომელიც გამოთქვა ლინკოლ მიჩელმა, მან არ დააკონკრეტა, რას გულისხმობდა. საქმე ის არის, რომ თუ მოხდა ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ თუ მოხდა სამხედრო დაპირისპირება ამერიკასა და ირანს შორის, ისრაელსა და ირანს შორის, რა თქმა უნდა, საქართველოს ამაში ჩათრეული აღმოჩნდება. ვინდაინე ეს ხდება ჩვენს გვერდით, ჩვენ ვართ ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი, ჩვენი ტერიტორია ამ შემთხვევაში იძენს ძალიან დიდ, ესე იგი, რაღაცა ის სამხედრო სტრატეგიულ მნიშვნელობას და ამიტომ ჩვენ აღმოჩნდებით, ესე იგი, ამაში ჩათრეული. რა თქმა უნდა, ეს აღნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა დავიმალოთ და რაღაცა ის ხო, მაგრამ აქ რა არის, იცით, სამხედრო კუთხითაც შეიძლება აღმოჩნდეთ. მაგრამ მე ვიცი ის, რომ ამერიკა ყველაფერს გააკეთებს იმისაც, რომ საქართველოს ტერიტორია არ იყოს ჩართული. და ზუსტად აი იმ თქვა ესე იგი აი ეჭვების გამო, რომელიც არსებობს საერთოდ საქართველოში, თქვა სიტუაციასთან დაკავშირებით და რომელიც ესე გამოიფიქრებს ძალიან ხშირად ამერიკაში.
ეს არაოფიციალურ პირებში, არამედ უფრო აი ესე ჩვენ ვგებულობთ ამის შესახებ, ესე იგი სხვა წყაროებიდან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე იგი ასე არ არის, თქვათ, ესე იგი პარტნიორები კი ვართ, მაგრამ ესე იგი ისეთი ნდობა, რომ ჩვენ მაგალითად აი სანდო პარტნიორი ვიყოთ, მე მგონი არ აქვს. ზარია ისევ ჩვენს ეთერში მოусმინოთ მაყურებელს, გისმენთ ეთერში ხართ? გამარჯობათ. ძალიან ეჭვმეპარება იმაში, ხა ჩემი სიტყვა არ არის ესეთი ავტორიტეტული, მაგრამ ეჭვმეპარება რომ ამერიკა გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ არიქა ჩვენ არ ვიყოთ ჩადრეული. აბსოლუტურად, იმდენად შორსა ვართ ამერიკისგან, ჩვენც ირანიც და სხვა. ღმერთმა უკრას რაღაც ისე კარგად თქვა იმ დღეს პრეზიდენტმა, რომ არავისი იმედი არ უნდა გქონდეს საკუთარი თავის გარდაო. აქედან ყველაფერი თქვა იმ კაცმა. ახალგაზრდაა, მაგრამ აი მაინც რამდენი იცის. ძალიან დიდი მადლობა, გისმენთ ბატონო გოგი. როცა სამხედრო აუცილებლობა ამას მოითხოვს, რა თქმა უნდა, ამერიკა მოითხოვს საქართველოსგან, რომ ესე იგი თავისი ეს პარტნიორული ეს ფუნქცია და როლი შეასრულოს და ესე იგი ეს ალბათ სამხედრო რაღაც ასპექტებსაც მოიცავს. მაგრამ მე ვამბობ საერთოდ იმაზე, თუ რამდენად თქვათ, შესაძლებელია რომ ამერიკა დაეყრდნოს იმ სიტუაციას, რაც არის საქართველოში. საქართველოს აქვს გახსნილი თქვათ საზღვარი ირანთან. საქართველოს სერიოზულად გარკვეულ ესე იგი აი დიპლომატიურ ნაბიჯებს აკეთებს ირანთან მიმართებაში და მე ამაში არაფერს ესე კატასტროფულს არ ვხედავ. მაგრამ ამავე დროს ცდილობს რომ ესე შეანარჩუნოს პოზიციები ამერიკის და ისრაელის მიმართულებით. ახლა ისრაელთანაც მიდის ერთდროულად ლაპარაკი ესე იგი ვიზო რეჟიმის შემოღებასთან დაკავშირებით. მაგრამ აი ის იმაში აი გარდა ვაჭრობის და გარდა დაახლოების და გარდა სხვა ასპექტებისა რაც იყო საქართველოს და ირანს შორის ვიზო რეჟიმის დამყარებაში, აქ იყო კიდევ ერთი მომენტი ჩადებული. გაფრთხილება ამერიკის მისამართით. ჩვენ შეგვიძლია სადღაც თუ საჭირო იქნება თამაშიც გაგიფუჭოთ. აი ეს იმიტომ რომ ჩვენი სტრატეგიული მდებარეობა აქეთაც გვაძლევს ამის საშუალებას და იქითაც. აი ეს იყო რაღაც სადღაც ჩადებული ეს. რაც შეეხება საქართველოს-რუსეთის ურთიერთობას, რა შეიცვლება და შეიცვლება თუ არა საერთოდ რამე, მას შემდეგ რაც უკვე ცხადი გახდა, ვინ იქნება რუსეთში ხელისუფალი, ვინ იქნება პრეზიდენტი, თუმცა მოდით საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, რეკლამის დროა გადაცემაში 249-460-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი, გოგი ხუციშვილია ჩვენი სტუმარი. თქვენ უყურებთ და უსმენთ ეკაბერძის რადიოსაც, გოგი ხუციშვილია ჩვენი სტუმარი, 249-460-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ბატონო გოგი, რა შეიცვლება საქართველოსთვის? მანეჟის მოედანზე, სადაც პუტინის მხარდამჭერების აქცია იმართებოდა, ჟურნალისტმა დაუსვა შეკითხვა პუტინს. მას შემდეგ, რაც პრეზიდენტის მოვალეობის შესრულება შეუდგებით, შესაძლებელია თუ არა შეიცვალოს დამოკიდებულება აფხაზეთთან და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთთან. პუტინმა უპასუხა, გამორიცხულია, ჩვენ უკან არ დავიხევთ. რას ნიშნავს თქვენი აზრით ეს განცხადება და ანუ რა პერსპექტივა ურთიერთობის თვალსაზრისით? კი ბატონო, ამ კითხვაზე პუტინის ვანერად ვერ უპასუხებდა, ვინაიდან მას აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი მიაჩნია როგორც აი თავისი ვთქვათ ქვეყნის სამხრეთი საზღვრის საგუშაგოები და ამიტომ ესე იგი აუცილებლად ესე იგი მათი ესე იქ უნდა იყოს სტაბილურობა და იქ უნდა იყოს სრული რწმენა იმისა, რომ მოსკოვი თავის გადაწყვეტილებას უკან არ აიღებს. მაგრამ ამავე დროს პუტინს ადრე და სხვაგან ნათქვამი ჰქონდა, რომ არაფერი არ არის გამორიცხული. როდესაც ჟურნალისტმა დაუსვა კითხვა, რომ თქვენ გამორიცხავთ იმას, რომ მომავალში ვთქვათ ეს საკითხი გადაისაჯოს, თქვა არაფერი არ არის გამორიცხული. ხო გახსოვთ თქვენს ეს. და ამიტომ ესე იგი აი ეს პოლიტიკურ კონიუნქტურაში თუ განვიხილეთ, რა თქმა უნდა ასე არის, ესე იგი ეს არის გაყინული, ჩაკეტილი და ესე იგი ამას არაფერი არ ეშველება, მაგრამ და ყველამ ვიცით ესე იგი ძირითადი ამის წინაპირობა რა არის, რომ თუ საქართველოს უხელმძღვანელებს სხვა პოლიტიკოსი შესაძლებელია ჩვენ მასთან დავიწყოთ ლაპარაკი ამის შესახებ. და აი როგორ წარმოგიდგენიათ ეს? თქვა ურთულესი პროცესია. მე ვიცი რომ დიდი ბოდიში გაწყვეტინებთ, უბრალოდ არ შემიძლია ამაზეც არ გავამახვილო ყურადღება. კულუარული პროცესები მიმდინარეობს დღესაც. არის ექსპერტულ დონეზე შეხვედრები. ვიცი რომ აი ხლაც იგეგმება სტამბოლში შეხვედრა ქართველი და რუსი ექსპერტების. და არა მხოლოდ ექსპერტულ დონეზე, მიუნხენში
გახმაურდა ის შეხვედრა, რომელიც არ უნდა გახმაურებულიყო. ამ შეხვედრაზე იყვნენ არა მხოლოდ ექსპერტთა ერთი წრის წარმომადგენლები, არამედ იყო მაგალითად პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. შეხვედრა იყო ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრთან რუსეთის იგორ ივანოვთან. ეს შეხვედრები თითქოს არის ძალიან კარგი უნდა იყოს ასეთი თითქოს არის შეხვედრები. კულისებს მიღმა და მეორე მხრივ არის განცხადებები უკვე რომელიც თითქოს სცენიდან კეთდება. რომელს აქვს მეტი როლი? რა დათვრთოთ? მოდი დავანაწილოთ ეს ორი თემა. რადგან ჩამოვარდა ექსპერტულ შეხვედრებს საუბარი, დავიწყოთ აი ამ შეხვედრებიდან. საით არის მიმართული ეს შეხვედრები? რა შედეგი შეიძლება ამას ჰქონდეს? ეკა მე წამოვიწყე ზუსტად აგვისტოს ომის შემდეგ პროცესი, რომელსაც ჩვენ ვარქმევთ ეს სტამბოლის პროცესი, იმიტომ რომ აი ეს დამოუკიდებელი ექსპერტების შეხვედრა, მაღალი დონის ექსპერტების რუსეთის და საქართველოს მხრიდან, ესე იგი ხდება სტამბოლში. და ამიტომ ესე ამას დაერქვა სტამბოლის პროცესი. უკვე მერამდენე შეხვედრა უკვე იგეგმება და ჩატარდება. აი ამ შეხვედრებს არ აქვს პირდაპირი გავლენა პოლიტიკაზე. მაგრამ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმით, რომ იქმნება რაღაც გარკვეული აი მოდელი იმისა, რომ შესაძლებელია საქმიანი თანამშრომლობა, ურთიერთობა და ძალიან საინტერესო. აი რა თემებთან გაქვს დაახლოებული პოზიციები. ეს დეტალები არის ძალიან საინტერესო, მაგრამ ამაზე სამწუხაროდ საჯაროდ როგორც წესი არ საუბრობენ. კი ბატონო, აი ის რომ ესე აი განათლებული, საქმეში ჩახედული ადამიანების მხრიდან, ორივე მხრიდან ხდება ინფორმაციის გაცვლა, ანალიზი სიტუაციის და დასახვა რაღაც გარკვეული, თქვათ, სცენარებისა, თქვათ, რითაც შეიძლება განვითარდეს მოვლენები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო. და ამის შედეგად ჩვენ წიგნიც გამოვეცით. ესე იგი ჩატარდა კვლევა და კიდევ ესე იგი იგეგმება სოციოლოგიური კვლევა იმის შესახებ თუ როგორ აგიხმება რუსეთი საქართველოში და ესე იგი საქართველოს და ქართული პოლიტიკა და ქართული ხალხი რუსეთში. მაგრამ როგორ წარმოგიდგენიათ ესეთი შეხვედრების ზეგავლენა უკვე რეალურ პოლიტიკაზე? ანუ ერთია აი ზუსტად ისევე სულაც არ ეთანხმებიან იმ კურსს რომელიც მათი ქვეყნის ხელისუფლებას აქვს. კი ბატონო, ზუსტად ისევე როგორც აი ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური დიალოგის შემთხვევაში ცალკე აღებული შეხვედრები და პროცესები აი როგორც არ უნდა იყოს ეს გრადი და დიდხანს გაგრძელებული არ შეიძლება მოახდინოს რაღაც გადატრიალება და რაღაც ესე იგი რადიკალური ცვლილება პოლიტიკაში, მაგრამ აუცილებელია აი ამ დიალოგის პროცესების განვითარება და დიალოგის პროცესებს შეიძლება რომ გავლენა მოახდინოს პოლიტიკაზე ერთ შემთხვევაში, როცა გამრავლდება, როცა გაძლიერდება და როდესაც პოლიტიკოსები თვითონ ჩათვლიან ან იძულებული იქნებიან, რომ ანგარიში გაუწიონ აი ამ პროცესებს, როგორც აი დაახლოების და რაღაც გარკვეული, თქვათ, ესე იგი პოზიციური ცვლილებების, თქვათ, ესე იგი მომტან პროცესი. მაგალითად, იგივე მიუნხენში შეხვედრას, რომელიც წეგან ვახსენე, ესწრებოდა პარლამენტარი ქართველი, როგორც წერდა, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. ანუ ფაქტია ისიც, არ ამგონია ამაში ვინმე ეჭვეპარებოდეს, რომ იგივე იგორ ივანოვი დღეს არ არის უბრალოდ ყოფილი მინისტრი რუსეთში. ნუ გარკვეული გავლენა ადამიანებს აქვს, რა თქმა უნდა. არა, შეცვლის ახლა მოდით ასე ნუ დავაყენოთ. არა, ურთიერთობაში რა შეცვლის? იცით რა არის? აი ახლა წაიყვანს თუ არა პოზიტიურისკენ, რადგან ოფიციალურად სხვა სახის განცხადებები კეთდება. შეიძლება წაიყვანოს გარკვეულ პირობებში, გარკვეულ ხელშემწყობ პირობებში შეიძლება წაიყვანოს, მაგრამ წაიყვანს თუ არა განპირობებულია პოლიტიკით, განპირობებულია პოლიტიკური პირობებით და კეთილინებით ან თქვათ რაღაცა ზეწოლის ფაქტორთა ერთობლიობით, რომელსაც ესე იგი აი გადაწყვეტილების მიმღები ჯგუფი განიცდის. ანუ ამ შემთხვევაში არის ძალიან არახელსაყრელი პირობა ამისთვის, იმიტომ რომ ახლა მე დიხანია დავიწყე ახლა კი ტრაბახობ, მაგრამ დავიწყე ამაზე ლაპარაკი და წერა და ახლა უკვე ძალიან გავრცელდა და ბევრი წელს ამერიკაში წერენ იმის შესახებ, რომ ესე იგი რუსეთის და საქართველოს ხელმძღვანელობა მაინც ესე იგი ცდილობს რომ სტატუს კვო გაყინოს, რომ ესე იგი აი ამ ჩიხიდან სიტუაცია არ გამოიყვანოს, ვინაიდან ესე იგი აი აწყობთ ეს სიტუაცია, რომ გაგრძელდეს რაც შეიძლება ესე იგი დიდხანს და ასეთი ტერმინით შემოვიდა, რომ თავისი კომფორტის ზონების დატოვება არ უნდა თუ აი კომფორტის ზონა. ანუ ორივე მხარე თანაბრად არის κρიტიკის. კი ბატონო. დასრულეთ და ასეთ პირობებში რა თქმა უნდა არც ერთი დიალოგის პროცესი არ შეიძლება იყოს რაღაცა ცვლილებების მოტანი, მაგრამ გაგრძელება ამ დიალოგის პროცესების აუცილებელია. ან ჯობს იყოს დიალოგი ვიდრე ორივე მხარე ჩაიკეტოს თავის ნაჭუჭი. ზარია ისევ ჩვენს ეთერში მოვუსმინოთ მაყურებელს, გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობათ ეთერში ხართ. გამარჯობათ ქალბატონო ეკა. ბატონ გოგისთან შეკითხვა მაქვს. დიახ.
ბატონო გოგი, ეხლა როგორც საუბრობთ თქვენ ირანთან ომის შემთხვევაში, ამერიკამ შეიძლება ბაზად გამოიყენოს საქართველოს ტერიტორია. დიახ. და ესე იგი ჩვენ მე ხო ცეცხლს ხომ არ ვეთამაშებით ამ შემთხვევაში, როცა ირანი აცხადებს, რომ ნებისმიერი ქვეყანა რომელიც ტერიტორიას გამოყენებული იქნება ირანის წინააღმდეგ, ის მიიღებს ისეთივე დარტყმებს და პირველი ჩვენ აქედან რუსეთი, იქედან ირანი რა დღეში ჩავარდებით აკა ბატონო გოგი და ქართული საზოგადოება ამას გრძნობს და საერთოდ როგორ მიიღებს ამ რუსული ბაზების შემოყვანას საქართველოს ტერიტორიაზე და როგორ ჩვენ ნელი მოქმედების ბომბზე ხომ არ უნდა ვიცდეთ თელი ცხოვრება დიდი მადლობა. ძალიან კარგი შეკითხვა. ძალიან კარგი შეკითხვა დავამატებ ერთს უბრალოდ. რამდენად არის საქართველოს ხელისუფლების სწორ ქცევაზე დამოკიდებული, რომ მართლაც არ აღმოვჩნდეთ ჩვენ საშიშროების ქარცეცხლში. თუ მნიშვნელობა არ აქვს, როგორი პოზიცია ექნება ხელისუფლებას და ეს თავისთავად მოვლენები და პროცესი განაპირობებს. საქართველოს რა მდგომარეობაში იქნება? კი ბატონო. შემიძლია ესე იგი ასე ვთქვათ ჩამოვაყალიბოთ ჩემი პასუხი ამ კითხვაზე რომ პოლიტიკაში როგორც წესი ყველა რთული სიტუაციის ხდება გამოყენება იმისაც რომ რაღაცა ვთქვათ სავაჭრო ვთქვათ ესე იგი ჩარჩოები ჩამოყალიბდეს რომ მე ამას გიკეთებ მაგრამ რაღაცის სანაცვლოდ აი ხლა ვინაიდან ჩვენ გვაქვს რაღაცა უკვე რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადადგმული ირანის მიმართულებით, ეხლა უკვე ამერიკა ჩვენგან რაღაცა კაფე პოზიციის დაყალებას თუ მოითხოვს, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე იგი ჩვენ ეს ეხლა ირანთან გვაყენებს ძალიან ესე იგი ცუდ მდგომარეობაში. ირანი ეხლა თulis რომ ჩვენ უკვე აშკარად ხვდებით ეს ირანის მოწინააღმდეგე ქვეყანა, მაგრამ აი ეს ვთქვათ ესე აი რატომ უნდა წავიდეთ ამაზე? მაშინ შეგვისრულეთ ეს მაგრამ აი ეს ყველაფერი იქნება ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე თუ ეს იქნება ხელისუფლების გამყარება და რაღაც გარკვეული ჯგუფური ვიწრო ინტერესები მმართველი ელიტის. აი ეს არის ძალიან სერიოზული კითხვა. გასაგებია, ან თქვენ მიგაჩნიათ რომ შეიძლება საქართველოს ხელისუფლებამ ირანის თემა გამოიყენოს იმისთვის რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება? რა თქმა უნდა. არ შემიძლია არ შევეხო იმ საკითხს, რომელიც ძალიან აქტუალური გახდა ბოლო კვირის მანძილზე, მას შემდეგ რაც პრეზიდენტი გამოვიდა პარლამენტში, მან გააკეთა განაცხადი იმის შესახებ, რომ საქართველო ცალმხრივად მოხსნის სავიზო რეჟიმს რუსეთთან. ამას მოჰყვა შემდეგ რუსეთის პასუხი იმის შესახებ, რომ უნდა აღდგეს დიპლომატიური ურთიერთობა ამისთვის და აქცენტი იმაზე, რომ ეს მოხდება, ანუ რუსეთი ამ ნაბიჯზე, ანუ სავიზო რეჟიმის მოხსნაზე თავის მხრიდან წავა იმ შემთხვევაში, თუ საქართველო უზრუნველყოფს რუსეთის მოქალაქეების უსაფრთხო გარემოს და გააუქმებს ასევე ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონს. რამდენად ადეკვატური იყო თქვენი აზრით რუსეთის პასუხი თუ შეიძლებოდა უკეთესი სისმოლოდინიც ჰქონოდა? ადეკვატურობაზე აგზადმეტია ლაპარაკი, მოსალოდნელი იყო და რუსეთის მხრიდან პრაქტიკულად ეს რას ნიშნავდა? ყველა მიცის, რომ დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა იმდენად ვთქვათ, ესე იგი რთული საკითხია და ესე იგი ვერ დადგება ახლო მომავალში, ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად აიცილეს თავიდან იმ საკითხის დაყენება, რომ რუსეთმა ასევე უვიზო რეჟიმი შემოიღოს საქართველოს მოქალაქეებს. არაცხობთ ეს ამბავი და ამ წინაპირობების გამო, მაგრამ ამავე დროს ეფექტური რაღაც ისეთი კონსტრუქციული წინადადება წამოაყენეს, რომ მოდით აღვადგინოთ დიპლომატიური ურთიერთობა. იციან რომ ესე იგი ასე არ მოხდება. და საქართველოს რა თქმა უნდა ესე რომელიც აყენებს საკითხს ასეთნაირად ქართული მხარე რომ ჯერ ესე იგი გაუქმდეს გადაწყვეტილება აფხაზეთის და ოსეთის ოკუპაციის და ესე აღიარების შესახებ გავიდეს რუსეთის ჯარი. ასეთი იყო პასუხი საქართველოს პრეზიდენტის და საგარეო უწყების მხრიდან. 2008 წლის მოვლენები მიზნად ისახავდა რომ რუსეთმა დაიმკვიდროს ისევ თავის სამხედრო ბაზები საქართველოს ტერიტორიაზე და ეხლა ამაზე უარსებთ ხო ეს? ანუ ეს შეუძლებელია ესე იგი რუსეთი ესე იგი ამაზე წავიდეს. ეს ხო იცის ჩვენმა დიპლომატებმა იციან არა და ჩვენმა ხელმძღვანელებმა. ამიტომ რა გამოდის რომ აყენებენ საკითხს ისეთნაირად, რასაც ესე იგი აბსოლუტურად ესე იგი ჩიხის მეტი არაფერი არ მოყვება. ანუ ჩიხში ან გვინდა რომ შევიყვანოთ სიტუაცია და ავირჩევთ ასეთ რიტორიკას და ასეთ ესე იგი მიმართულებას, ან და ჩიხიდან გამოსასვლელად რაღაცას ვიტოვებთ, რაღაცას საშუალებას. ანუ ეს ორნაირი სხვადასხვა პოლიტიკა არსებობს. ეხლა ჩვენ უკვე მე ვატყობ რომ ესე იგი ზოგიერთი ჩვენი ესე იგი თანამემამულე და საზოგადოების გარკვეული ნაწილი
ისი არის მომართული, აი უსმენდი ინტერაქტივს, აი ახლა ამას თქვენს წინ ესე ზუსტად ესე იგი აი მაესტროში იყო გადაცემა და ძალიან ბევრი ხალხი ეკავდა და ესე იგი ისეთი კატეგორიული პოზიცია ეკავა, თითქოს ჩვენ გვაქვს რაღაცა ფარული ფაქტორი სიძლიერის, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ და დავაბალანსოთ ესე იგი სიტუაცია ჩვენს სასარგებლოდ, რაც სინამდვილეში ესე იგი გამორიცხულია. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ძალიან ფრთხილი პოლიტიკა და პოლიტიკა ის ისეთნაირი, რომელიც ჩვენს დასავლელ პარტნიორებს შეუწყობს ხელს იმაში, რომ მათ თავიანთი პოლიტიკა რუსეთთან გააკეთოს. მაგრამ არ იყო სწორედ ასეთი პოლიტიკის მცდელობა პრეზიდენტის მხრიდან ვიზის მოხსნა ცალმხრივად. რატო ანუ ის წავიდა პრინციპში მიხეილ სააკაშვილის რუსეთთან დამოკიდებულების მიმსჯელებს სრულად ძალიან ეფექტური და მოულოდნელი იყო. ეფექტურად გამოიყურება ეს ნაბიჯი გეთანხმებით, მაგრამ რეალური დიალოგის დასაწყებად მე არ გულისხმობ დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას ან ვთქვათ ესე იგი ჩახუტებას. მე გულისხმობ რაღაცა პროცესის დაწყებას, არა? ამისთვის არანაირი ხელშეწყობა ეს არ იყო. გასაგებია, ზარია ჩვენს ეთერში ბატონო გოგი მოусმინოთ მაყურებელს გისმენთ ეთერში ხართ. გამარჯობათ ხალხო. გამარჯობათ. ბატონო გოგი, არ ამგონია რომ ამერიკამ გაწიროს საქართველო, იცით რატომ? იმიტომ რომ მართლაც თქვენ როგორც ამბობთ რომ ირანმა თუ მაშინ საფრთხის ქვეშ იქნება საქართველო ირანიდან. ამას ამერიკა არ დაუშვებს, პატარა სახელმწიფო ვარ. ისინი თუ რამეს მოიმოქმედებენ ისრაელიდან, იქით ამ მხრიდან, აქეთ ამ მხრიდან ესე არ მოხდება. და ნუ ვეუბნებით ხალხს რომ აქ ომის საშიშროება იქნება ირანიდან აქეთ. ეხლა რუსეთის უკვე გაფრთხილებულია იმით რომ ერთხელ დაიწყო ომი და რა ამბავი მოყვა ამას და გააკრიტიკეს და ყველაფერი და არ ამგონია რომ რუსეთმა მეორედ გაბედოს აქ კიდევ რამე. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ბოლოს არის ჩვენს ეთერში, იმიტომ რომ დროი უკვე იწურება. მე ალბათ ესე იგი აი კარგად ვერ ჩამოვაყალიბე, ესე იგი მე არ მithქვია რომ ამერიკა აუცილებლად საქართველოს ტერიტორიას გამოიყენებს ან ირანი აუცილებლად ესე იგი საქართველოს დაარტყავს იმ შემთხვევაში თუ საქართველო თქვა დაიკავებს თქვა რაღაცა იმ კოალიციაში რომელიც ესე იგი რომელსაც ამერიკა ხელმძღვანელობს ამ კოალიციაში რაც გარკვეულ პოზიციას და ადგილს. მე ეს არ მithქვია. მე ვთქვი ასეთი არსებობს ვარაუდი და ასეთი საშიშროება არსებობს, როდესაც იწყება ფართომასშტაბიანი რეგიონის დიდი რეგიონის მასშტაბით სამხედრო მოქმედებები. რა თქმა უნდა, ამერიკა ამ შემთხვევაში თავის პარტნიორს არ გაწირავს, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, მაგრამ როგორც წარიმართება მოვლენები დამოკიდებულია კონკრეტულად ირანის ქმედებაზე. გასაგებია. აი ეს არის. კიდევ ერთ თემას მინდა შევეხოთ ჩვენი საუბრის ბოლოს. ბოლო დღეების მანძილზე გარკვეულად მე პირადად ეს შთაბეჭდილება მრჩება, შეიძლება ეს არის შეცდომა, თითქოს ხელისუფლება ცდილობს რაღაცნაირად მილიტარისტული ნაბიჯების რეკლამირებას ტელეეკრანიდან. ანუ იქნება ეს თქვათ იარაღის შექმნა, გამოცდა, რომელსაც პირადად ესწრება საქართველოს პრეზიდენტი, იქ ახალი სამხედრო მანქანის გაკეთება. ანუ რაღაცნაირად აქცენტია გარკვეულად ქვეყნის მილიტარიზაციაზე. საერთოდ ძალიან საინტერესო ინტერვიუ წავიკითხე გუშინ სამხრეთ კორეულმა გაზეთმა დაბეჭდა ეს ინტერვიუ და შემდეგ კომერსაც ქონდა იქიდან ციტატები საქართველოს ენერგეტიკის მინისტრთან ალექსანდრე ხეთაგურთან, რომელმაც საერთოდ განაცხადა რომ შესაძლოა საქართველოს 30 წლის შემდეგ დაიწყოს ბირთვული იარაღის წარმოება. ანუ რაღაცნაირი საინტერესო ტენდენცია იკვეთება, ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში შეიძლება ვცდები. თქვენ როგორ ფიქრობთ? არის ეს ტენდენცია თუ მე ვცდები? ზოგიერთმა ესე იგი ინტერნეტის საიტმა ის მასალაც გავრცელა, რომლის მიხედვით საქართველოს უკვე მუშაობს ბირთვულ იარაღზე და უკვე რაღაც არსებობს რაღაცა საიდუმლო ქარხნები, სადაც ეს ყველაფერი ესე კეთდება. მე არ მგონია, რომ ესე იგი ეს იყოს რეალობასთან ახლო, მაგრამ ხომ არ არის რუსეთის ინტერესში ეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესე იგი ეს არის თემაც, ისეთი ძალიან ცხელი თემა ყველგან და რა თქმა უნდა ესე არის ისეთი თემა, რომელიც მიიპყროს ყურადღებას. და ამიტომ მასმედიისთვის ესე იგი რაღაც ისე ძალიან ისეთი მიმზიდველი, მაგრამ მე არ მგონია ამის უკან ესე რეალურად ყოველ შემთხვევაში არაფერი ინფორმაცია ისეთი არ გაჟღერებულა, რომელიც რაღაც იძლევა რაღაც იმის საფუძველს. მაგრამ რაც შეეხება იარაღის გამოცდას, იარაღის წარმოებას, მილიტარიზაცია არის პოლიტიკის იარაღი. პოლიტიკური იარაღი არის მილიტარიზაცია, რომელიც ვთქვათ ესე იგი წინასაარჩევნო პირობებში რაღაცა ქვეყანაში სიტუაციის მობილიზებისთვის არის გამოყენებული. და წარმოაჩენს იმას, რომ ხელისუფლება მძლავრია. რა თქმა უნდა.
რა თქმა უნდა და მაგრამ ესე ეს სადღაც ესე რაღაცა დადებით რეაქციასაც მოსახლეობაში ბადებს იმის გამო რომ ესე თავდაცვის უნარიანობა ყოველთვის იყო ესეთი სუსტი მხარე და ესეთი სენსიტიური მხარე რომელიც ყველას აინტერესებდა რომ ყოფილიყო ესე იგი აი რაღაცა ძლიერად და ძალიან დიდი მადლობა გოგი ხუციშვილი იყო ჩვენი სტუმარი თქვენ უყურებდით და უსმენდით ეკაბერიძის რადიო საათს მე 10 საათამდე გემშვიდობით 10 საათზე პირდაპირ საუბარი ზაზა შათირიშვილთან 6 საათზე კი მაესტროს ეთერს გააგრძელებს უკვე საინფორმაციო გამოშვება ასე რომ დროებით